Президент Макферни Парламент и Сада Ачари Савтономиури Республики Сумаглеси Савчос Арчевнеби Орета Соцдоутхицлис Оцтек Соктомберс Официалура Данишна. Шесабамис Кангаргулеба Саломе Зурабишвилма Хели Оритристин Муацера. Дре Арчевалис, Дре Гадарчелис. Дрес Чен Сакме Арагвакс Чеуле Брива Арчевнептан. Роца Мокалаке Ирчевс, ту ромели политикури зала мис собхедлобастан ყველაზე ახლოს арамет сакме гвакс кветнис момавлис гадарченастан ундат ро дагварцулон ром ес икнеба ერთგვარი არჩევანი омса და მშვიდობას შორის ეს ყველია რამე თუ არჩევნებით омის საფრთხე ვერ აღიკვეთება და арасодес аравин არ ირჩევს ომს. Უნდა მოვემზადოთ არჩევანისთვის, რომელიც იქნება, და მე ამას ვიძახი პირველი დღიდან, რეფერენდუმის ტოლფასი, ევროპა თუ რუსეთი. Არჩევნებამდე ორი თვეა დარჩენილი და შესაბამისად წინასაარჩევნო აგიტაცია კამპანია ოფიციალურად 60 დღით ადრე დაიწყო. Აქედან უკვე არჩევნებში მონაწილე ყველა პარტია და საარჩევნო სუბიექტი თანაბარ უფლებებითა და თანაბარი ვალდებულებებით სარგებლობს. Პოლიტიკური პარტიის საარჩევნო სუბიექტებსა და მათ მხარდაჭერებს უფლება აქვთ გამოვიდნენ მომავალი საქმიანობის პროგრამით. Წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მუნიციპალიტეტის ორგანოები ვალდებულნი არიან ხელი შეუწყონ პარტიებსა და საარჩევნო სუბიექტებს, ამომრჩევლებთან შეხვედრებისა და კრებების, დებატებისა და დისკუსიების ორგანიზებასა და ჩატარებაში, მათა ღონისძიებების უსაფრთხოება და სახელმწიფო საკუთრებაში არსებული შენობა ნაგებობების თანაბარი ხელმისაწვდომობა უნდა უზრუნველყონ. Დაუშვებელია წინასაარჩევნო აგიტაციაში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. Ორთვეში ქვეყნის მოსახლეობა ახალი მოწვევის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს სრულ შემადგენლობას აირჩევს. Საარჩევნო კამპანიის დაწყების შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა ოფიციალურად ორი დღის წინ გამოაცხადა, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკური ორგანიზაციები და საარჩევნო სუბიექტები აქტიურ აგიტაცია პროპაგანდას დაიწყებენ ამომრჩევლებთან შეხვედრებზე. Მანამდე კი სპექტრი ქუჩაში გავიდა და ამომრჩეველთა განწყობის შესახებ კითხვები დასვა. მიდიხართ თუ არა არჩევნებზე? Диах, აუცილებლად ეს მნიშვნელოვანია იყო ცალსახა პასუხები. Მოქალაქეები თავს ვალდებულად მიიჩნევენ მონაწილეობა მიიღონ საარჩევნო პროცესში და გამოხატონ თავიანთი ნება, თუმცა დაფიქსირდა განსხვავებული პოზიციებიც. Იყო უარიცა და თავშეკავებაც. კი. Და რამდენად უნდა იყოს აქტიური ადამიანები, რომ მივიდნენ და ხმაფიქრონ? უნდა იყვნენ ნამდვილად აქტიურები. Ну თავიანთი აზრი დააფიქსირონ. აუცილებლად. Пасухи цалсаха удавод да улапаракот арчевнебзе намдвилад цавал арчевнебзе цасбрисакен титеул мокалакес моуцодеб гансакутребит ჩვენს ახალგაზრდობას რომლის ასე ვთქვათ გადასაწყვეტიც არის ამ ქვეყნის ბედი რომელიც ხვალ მაშინ როდესაც დამთავრდება ეს გუშინწინდელი კომკავშირულ კომუნისტური პარტიის გადმონაშთების ყოფა ამ ქვეყანაში, მე ამათმა უნდა მიხედონ ამ ქვეყანას და აუცილებლად უნდა იაქტიურონ და მალე, ну, შეიძლება ეხლავე არა, მაგრამ ძალიან მალე მოვა ეს მომენტი, როდესაც ისინი ხელისუფლების ადავებს ხელში მოკიდებენ და ეს მალე უნდა მოხდეს. ამიტომ ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად მიმაჩნია. კი, უნდა წავიდე. და რა შეკვე მოქალაქეებს? ყველა უნდა მივიღოთ, მაგრამ რამე მათა სიკეთისკენ და მშვიდობისკენ შეიცვალოს. ალბათ კი. Да რამდენად აუცილებელი მოქალაქეების აქტიურობა. თავის მომავალს თან აიჩი. ისეთ უცხოდ ეგმაინ. არა, მგონია. აუცილებელია ყველა მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში ნამდვილად. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა ნიკატ ყემალაძე მიმერეთის რეგიონში ახალი სახელმწიფო რწმუნებული ლევან ზალკანიანი თანამშრომლებს და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს წარუდგინა. რწმუნებულის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ნიკატ ყემალაძემ ლევან ზალკანიანს მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. საუბრისას ყურადღება გამახვილდა სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული პროექტების განხორციელებაზე. Თავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის
დეპარტამენტის უფროსმა გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა ლევან ზალკანიანის წინამორბედ ზვიად შალამბერიძეს და წარმატებები უსურვა. სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და საქართველოს პრემიერ-მინისტრს გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადა ახალმა სახელმწიფო რწმუნებულმა. იმერეთის რეგიონში მერებს, საკრებულოს თავმჯდომარეებს და სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციას წარუდგინე დღეს სახელმწიფო რწმუნებულის პოზიციაზე ლევან ზალკალიანი. ბატონ ლევანი არის იმერეთის მკვიდრი. იგი დაბადებულია და გაზრდილია ქუთაისში და შესაბამისად კარგად იცის იმერეთის მოსახლეობის პრობლემები, იცის მათი საჭიროებები და ეს იქნება ძალიან დიდი პლუსი იმერეთის რეგიონისთვის. მას აქვს გამოცდილება ამ მიმართულებით მუშაობის, რადგან ის მოგეხსენებათ იყო ცაგერის მუნიციპალიტეტის მერი. მერობამდე იგი იკავებდა რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილის პოზიციას. შესაბამისად, აქაც მას აქვს ის პლუსი, რომ გარკვეულია და იცის ამ მიმართულებით მუშაობა საფუძვლიანად. უსურვებ მას დიდ წარმატებებს, რაც გამოადგება იმერეთის რეგიონს. ასევე მინდა დიდი წარმატებები უსურვო და მადლობა უთხრა მოგდროულად ბატონ ზვიად შალამბერიძეს გაწეული შრომისთვის ამ 5 წლის განმავლობაში, რაც მან გააკეთა და მისი საქმიანობა დასაფასებელია და მისი საქმეები დასაფასებელია, რაც კი მან გააკეთა ამ წლების განმავლობაში. მინდა დავიწყო იმით, რომ პირველ რიგში მადლობა გადავხატო საქართველოს მთავრობას და ჩვენს პოლიტიკურ გუნდს ქართულ ოცნებას. გათავისებული მაქვს სრულიად ეს უდიდესი პასუხისმგებლობა და ყველანაირად ვეცდებით და მთელი გუნდით წავალთ იმ მიმართულებით, რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის პრიორიტეტი. ეს არის ეროვნული იდენტობა, ეს არის სუვერენიტეტი, ეს არის ჩვენი ქვეყნის მართლმადიდებლობის შენარჩუნება, ეს არის ჩვენი ოჯახის სიწმინდის შენარჩუნება. რაც შეეხება იმერეთს, ვიცნობ თუ არა, რა თქმა უნდა ძალიან კარგად ვიცნობ. ქუთაისში დაბადებული ვარ. მიმართულება რაც არის ახლა არის ძალიან კარგი მიმართულება. ამისთვის დიდი მადლობა ბატონ ზვიად შალამბერიძეს. მე ვარ ზესტაფონის ფედერაციონალთა ქარხნის ნოვემბერის აღფრის ნობელი. ამ სათავოში სხვადასხვა პოზიციაზე ვმუშაობ 1980 წლიდან. 2 წლის წინ ნოვემბერის აღფრში კრისტალური სილიციუმის საწნობი ექსპერიმენტალური ღუმელი დაიდგა, რომელზეც დავინიშნეთ ნობელად. სამუშაოები ისევე როგორც სხვა სათავო უბნებზე შრომატევადია, მაგრამ რადგან ჩვენი ღუმელი ექსპერიმენტალურია, გამოირჩევა სხვადასხვა სპეციფიკურობით, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ სასწრაფო რეჟიმში ვმუშაობთ. სამუშაო დღე იწყება დავალებების შესრულებით და მთავრდება სამუშაო ციკლი ამ რეჟიმში. ნობელის ძირითად ფუნქცია არის ღუმელში ნობის პროცესის თანმიმდევრობა, ფრის თანმიმდევრობა და პროდუქციის დროულად მიღება გამოშვება. ცდილო დაგისრებული მოვალეობები ლაფსუსების გარეშე შევასრულოთ. უხგოლიანი აღმოჩნდა ლიგა 4-ის ახალი სეზონის სასტარტო მატჩი ზესტაფონის მარგვეთი 2006-ისთვის, რომელმაც მარტვილის მერანიორის გუნდს ხარაგაული საფეხბურთო მინდორზე უმასპინძლა. სატურნირო ცხრილის ლიდერთა სამეულში მყოფმა ზესტაფონლებმა ანგარიში ხმელიძის მიერ დარტყმული ბურთით მე-17 წუთზე გახსნეს, რომელმაც პირველ ტაიმშივე კიდევ ერთი გოლი 24 წუთზე გაიტანა და თავისი გუნდის შესვენებაზე სწორედ ამ ორგოლიანი უპირატესობის ფონზე გაიყვანა. კიდევ უფრო შედეგიანი აღმოჩნდა მარგვეთი 2006-ისთვის შეხვედრის მეორე ნახევარი. სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობის ხარჯზე ზესტაფონელებმა მეტოქეს კიდევ 5 გოლი გაუტანეს. 56-მე წუთზე ჰეტრიკი ხმელიძემ შეასრულა. 58-ეზე კახა გოგობერიშვილმა გაიტანა. ხოლო აქედან 2 წუთში ხმელიძემ კიდევ ერთი გოლის გატანა შეძლო. მომდევნო გოლების ავტორები თორნიკე დარსაველიძე და ლაშა სხილაძე გახდნენ. 7-0 საბოლოოდ ასე დასრულდა მარტვილის მერანიორთან გამართული მეორე წრის პირველი მატჩი.